გამოკვლევაზე და მე დაბრუნდები, აუცილებლად დაბრუნდები. წავიდა დაბრუნების პირობით, თუმცა კლინიკიდან აქციის ნაცვლად დიღმის დროებითი მოთავსების იზოლატორში აღმოჩნდა. პაატა ბურჭულაძეს სამართალდამცველებმა კლინიკაში მიაკითხეს და დააკავეს. პარალელურად სხვადასხვა ტერიტორიიდან აიყვანეს ძალადობრივი აქციის კიდევ 4 ორგანიზატორი. მურთაზ ზოდელავა, ირაკლი ნადირაძე, პაატა მანჯგალაძე და ლაშა ბერიძე ახლა წინასწარი მოთავსების იზოლატორში ბრალის ოფიციალურ წარდგენას ელოდებიან. კონსტიტუციური წყობილების ძალადობრივი გზით შეცვლის, სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდებასა და ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ბრალდებით დაკავებულები თავს უდანაშაულოდ ბრალდებას კი პატივად აცხადებენ. შევხვდი ირაკლი ნადირაძეს, მისი პოზიცია არის, რომ როდესაც ხელისუფლებაში გვყავს რუსი ავტორიტარული რეჟიმი, მის დამხობის ბრალდებით გასამართლება მისთვის არის პატივი, არის პროცესი პოლიტიკური, შესაბამისად ამ პოლიტიკურ შოუს გაგრძელება სასამართლოში დაველოდებით. საქართველოს არის რეალურად ქართლის ხელისუფლებად წოდებული ქართული ოცნება არის რუსეთის დავალებების შემსრულებელი. შესაბამისად მის მიმართ გაწეული წინააღმდეგობა ეს არის საქართველოს კონსტიტუციურ ფარგლებში დაბრუნების მცდელობა. ეს არის პოზიცია. რადიკალური ოპოზიციის ოქტომბერი რადიკალურად მძიმედ დაიწყო. ხაბეიშვილის რევოლუციური გზის გამგრძელებლები ამ გზამ ხელისუფლების ნაცვლად ისევ ხაბეიშვილამდე მიიყვანა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 5-9 წლით ციხეში ჯდომა მოუწევთ, თუმცა სააკაშვილის პარტიაში იმედს არ კარგავენ და ამბობენ, რომ თანამებრძოლთა ციხეში ჯდომა მათ მიზნებს ხელს ვერ შეუშლის. დარწმუნებული ვარ იმ ადამიანებსაც, ვინც დაკავებულები არიან, ძალიან კარგად გააზრებული ქონდათ ეს ყველაფერი, რომ ხვალ შეიძლება ისინი დაეკავებინათ. ხო არავინ არაფრისგან დაზღვეული არ არის. თავარია რომ ქართულმა ხალხმა საკუთარი თავი დაიზღვიოს იმით, რომ მას შინაგანად კონდეს იმის რწმენა, რომ მას შეუძლია ქვეყნის გადარჩენა. ერთმა ადამიანმა თუ გვინდა ან 10-მა ან 5-მა ადამიანმა გადაწყვიტოს ჩვენი ქვეყნის ბედი, ჩვენ ეს რეალობა უკვე გვაქვს ქვეყანაში. ლევან ხაბეიშვილი, ირაკლი ნადირაძე, მურთაზ ზოდელავა, პაატა ბურჭულაძე, ის პაატა მანჯგალაძე, ასევე და ბატონი ბერიძე. ეს ადამიანები არიან მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა იბრძოდე თქვენი ქვეყნის პატრიოტიზმისთვის. რადიკალურმა ოპოზიციამ ფსონი ბურჭულაძის მშვიდობიან დამხობაზე დადო, თუმცა ხელში მშვიდობიანი დაკავებების სერია შერჩათ. შინაგან საქმეთა მინისტრი არ გამორიცხავს, რომ ხელისუფლების დამხობის ორგანიზებისთვის დაკავებულთა რიცხვი კიდევ გაიზარდოს. გეკა გელაძის განცხადებით საგამოძიებო მოქმედებები ამ დრომდე მიმდინარეობს. გამოძიება დაწყებულია ჯგუფური ძალადობის ორგანიზებით, 5 ადამიანი არის დაკავებული. მიმდინარეობს კვლავ ამ წუთებშიც ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებები და შესაბამისად ყველა პიროვნების იდენტიფიცირების შემდეგ მიეცემა ყველა შესაბამის სამართლებრივი პროცესებში. დანაშაული აწონილია ბრალი გაზომილი და სასჯელიც განსაზღვრული. ასეთია მართველი გუნდის პოზიცია, სადაც ამბობენ, რომ უკრაინული მაიდნის ქართული სცენარი კიდევ ერთხელ ჩაიშალა. მართლ გუნდში რევოლუციის მეხუთე უშედეგო მცდელობაზე საუბრობენ და ქვეყნის გარედან მართულ პროცესებზე მიანიშნებენ. ძალიან მიჭირს ეს ხელოვანი კაცი, არ ვიცი ან ვინ დაავერბოვკა, ან რა შეგნებით მოქმედებდა, ან ეს თელი გუშინდელი ეს საზოგადოება რომ გამოყვა და ყველა მოლოდინის რეჟიმში იყო, რომ რაღაც სასწაული უნდა მოეხდინა თითქოს და დაემთხო ხელისუფლება. როგორ შეიძლება ესეთ ადამიანს ენდო გააყვეკიდევად ბრძოლაში და რაღაცა პრეტენზია კონდეს სრულყოფილ მოქალაქეობაზე. დაუშელი ვერავინ დარჩება. ჩვენ გვაქვს მოძალადეების იდენტიფიცირების იმაზე მეტი რესურსი, ბევრად მეტი რესურსი, ვიდრე ეს იყო თუნდაც შარშანწინ. შესაბამისად, ძალიან ბევრი ადამიანი უნდა დაელოდოს საშოს იმ ძალადობისთვის, რომელიც მათ განახორციელეს სახელმწიფოს წინააღმდეგ და სამართალდამცავი უწყებების წინააღმდეგ. დღეს გუშინდელი დღის ყველაზე სამარცხვინო, ლაჩარ და უსინდისო მონაწილეებს უნდა მიეზღოს, რაც დათესეს და რის მომკასაც გუშინ ცდილობდა. საუბარი მაქვს რადიკალების იმ ლიდერებზე, რომლებმაც აქტიური მონაწილეობა მიიღეს დანაშაულის დაგეგმვაში, ადამიანების მობილიზებაში, ზიზღით დამუხტვაში და როდესაც დაინახეს, რომ სახელმწიფო გადატრიალება ჩავარდა, გაიპარნენ და ახლა ცდილობენ ხელი შეაწმინდონ იმ დამნაშავეებს, რომლებიც პირდაპირ გადავიდნენ ძალადობას. ნახეთ გუშინ აი ამ უსამშობლოთა ბოლო ბოდისუხტის საზოგადოებას ბოლო გაფართხალება და მცდელობა, რომ კიდევ ერთხელ შემოეტანათ ჩვენ ქვეყანაში არეულობა, ესკალაცია
და თავისი მოკლე ჭკუით დაბრენდილი მშვიდობიანი დამხობა და კარგად ვნახეთ როგორი მშვიდობიანი დამხობა გამოვიდათ 4 ოქტომბრის აქციის ორგანიზატორებს გამოძიება კონსტიტუციური წყობილების ძალადობრივი გზით შეცვლის მცდელობას, სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდებას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობასა და მასში მონაწილეობას ედავება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მათ მძიმე სამართლებრივი ფასის გადახდა და 9 წლის ციხეში გატარება მოუწევთ.